ამოვედით ლიმასოლში და არის უმშვენიერესი ამინდი. ჩვენ ახლა ვაპირებთ რომ გავიდეთ მაღაზიების ქუჩაზე, იმიტომ რომ შიგნით არის შედარებით უფრო ღრმად ქალაქში და აქეთ არ ვართ ნამყოფები, აქამდე არ ვყოფილვართ, მარტო სანაპიროზე დავდედით ხოლმე რაღაც და დღეს უკვე წაგიყვანთ მაღაზიებში. ვაუ. ნახე, ლარეკაში არა სიგნალი. He's the kind of guy that would say, hey baby, let's get away, let's go someplace, huh? Where I don't care. He's the kind of guy that you give you everything and trust your heart, share all of your love till death do you part. I wanna be what he wants when he wants it and whenever he needs it. And when he's lonesome and feeling love-starved, I'll be there to feed it. I'm loving him a little bit for each day. Turns me right on when I hear him say, hey baby, let's get away, let's go somewhere. Oh, baby, can we? Why I don't care. Hey baby, let's get away, let's go somewhere. Oh, baby, can we? Why I don't care. I wanna be what he wants when he wants it and whenever he needs it. And when he's lonesome and feeling love-starved, I'll be there to feed him. Loving him a little bit for each day. It turns me right on when I hear him say, hey baby, let's get away, let's go somewhere. Oh, baby, can we? Well, I don't care. Hey baby, let's get away, let's go somewhere. Oh, baby, can we? Well, I don't care. Daydreaming and I'm thinking of you. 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 Look at my mind, floating away. Thinking of you. Thinking of you. აბა ვინ გამოიცნობს ჩემს საყვარელ მაღაზიას? არის ეს. აქ უკვე შევიცინე მე რამოდენიმე ბლოკნოტი და კიდევ რო ვიყიდო ალბათ გირობა გისდება. просто ყველა ძალიან საყვარელია ხალხო, ანუ რანაირად I lost chances დახლი ყველაფერზე მიყვარს იმის თქმა რომ ბოლო შანსია და გამოყოფილი არის კიდეც ბოლო შანსის განყოფილება. მაგრამ აქედან არაფერი არ მოუწონს. ცნობილი ის არის ამას გინდა ვიყიდოთ და unboxing გავაკეთოთ ვის რა შეხვდება. ანუ იხდი 4 ევროს და შეგნით რაღაც სხვა რაღაცები. ნუ ბავშვი ვარ. აი ყველაზე უნივერსალური მაღაზია საერთოდ. საყვარელი სანტავიკები არის, როგორ ჩასატებში. გულის ფორმის. და ესეთი სანტავიკები. თარწმუნებული ვარ, შიგნითაც ძალიან საყვარელი იქნება. ადრე მქონდა მსგავსი და ჩარტი. ყველა დამშტარი.
ეს დანიშნული. აი. აუ ეს მართლა ძალიან კარგად ანათებს. ნახე ჭერზე. და. აქ სავით კიდევ ერთი განყოფილება არის. თან დიდი Άρα απλά το μόνο που είναι να τα γεμίσεις στο full. Εντάξει, που αν ανοίξεις από κάτω θα το βρεις. Άρα το βάζεις από την τιμή. Και εδώ πέρα, επειδή δεν έχουμε τι να βάλουμε. Περιμένουμε. Αν μπορέσεις. მაგიდასთან. დაიდე. სრავი. კაი ესეც ვასწავლე ჩესტი, ხო? My love must be a kind of blind love. I can't see anyone but you. Are the stars out tonight? I don't know. ეს ამ სუპერსტორში არის ისეთი მაისურები. მეტალიკა, Iron Maiden-ი, Avenged Sevenfold და ასევე ანიმეებიდან, აი Dragon Slayer-ის მაისურია, Bob Marley და ასე შემდეგ და თუ გინდათ რამე განსხვავებული და ორიგინალური საჩუქარი გაუკეთოთ ადამიანს, რაც უყვარს ყველანაირ მაისურს ნახავთ. But I can't see a thing in the sky. I only have eyes for აბსოლუტურად ყველაფერი არის დაკეტილი. არაფერი არ არის ღია. იმიტომ რომ კვლავ განმეორდები, არ არის სეზონი ჯერ. შესაბამისად ძალიან მიტოვებული. and so am I. Maybe millions of people go by, but they all disappear from view. And I only have eyes for you.
when you lit that pipe. It caused me a terrible fright. The flame burned my hand. I kicked my leg. ეხლა წაგიყვანთ სპორტში. ძველ პორტში. ძველ პორტში. და მე ახალშიც. აუცილებლად. აი ეს არის ერთ-ერთი ყველაზე კარგი რესტორანი, მეგობრებო, სახელს გავიხსენებ და დავწერთ. კონკრეტულ რესტორანში შეგიძლიათ მივირთვათ ორაგულის პასტა, რომელიც არის ღვთაებრივად გემრიელი. სასწაული პასტა არის. და ასევე ცეზარიც გემრიელია და სხვა ყველა კერძი გემრიელია. უბრალოდ გამოვარჩევდი ორაგულის პასტას. ეს გახლავთ ძველი პორტი. When you left that boat, thought you'd sink if I couldn't float. Would you lose your guilt if I... აი მე გირჩევთ აუცილებლად აი ამ პასტას რაზეც საუბრობდით ორაგულით სეტები თუ გემრიელესია ხო აი დამიჯერეთ რაც არ უნდა შევყვეთ ყველაფერი აბსოლუტურად ძალიან გემრიელი. ეხლა გავხსნათ ჩვენი სიურპრიზი. აჰა პირველი ამოვიდა ჩვენ მოსმენების საყვარელი ლივცი. ძალიან საყვარელი ბოთლი. მეორე ამოვიდა. ეს რა არის? USB არის ძალიან გრძელი. მაგრამ მგონი ნამდვილად და ხო, სტიკერები, stick notes. ეს არის ფანგარი. საყვარელი. და კიდე ნახე ორენჯი ერთი არის ესეთი მაგნიტი და ეს მართლა ძალიან საჭირო რაღაცა, ამაც ვარ შეგვიძლია მიაკრო. და ეს არის საშლელი, საყვარელია. ეს უნდა გავხსნა. ეს საყვარელია. მე ვფიქრობ, რომ იდეალური საჩუქარი არის ღირდა 4 ევრო და ნამდვილად საყვარელი ნივთები ამოვიდა და თან სიურპრიზად რჩება და რაღაცა გამიხარდა, მომეწონა. ხო, რა მშვენიერია. რას ფიქრობ? მაგარია. კი, USB განსაკუთრებით. ეს ძალიან საყვარელია. შეიძლება ძალიან მომეწონა, იმიტომ რომ ბევრჯერ მიფიქრია რა იმის გავს მასერს მქონდეს რომ მივაკრათ ხო და ამიტომ ძალიან საჭირო და კარგი ნივთია და ამ იმისთვის პროცესს შეხედეთ რა ვქარო არის. უშუალოდია. სუესიკო. Fine Tiger-ში შევიწინეთ. ვილის ჯაგრისის ჩასადებები ძალიან საყვარელი და რაც ყოველგვარია ერთი სუვენირი იმისთვის ვინც მიყვარს სასაჩუქრად ძალიან ორიგინალური და კარგი საჩუქარია ვფიქრობ აწერია Love of the Year. მოვიდა ესეთი რაღაც უშუალოდ კი შენი უფრო დიდია ხო? არ ვიცი. რა ვიცი ძალიან დიდია შენი. მგონი გემრიელი იქნება ვნახოთ აბა. ესეთი გემრიელი ბურგერი ესეთი იდეალური 10-დან 20 და 20-დან 30 არ ვიცი. უმაგრესი იყო მართლა. როგორ? ჩეკილი. ფანტასტიკური ბურგერი იყო ხო, ფანტასტიკური. იმდენად კარგი იყო, ანუ ვერც განახეთ ეს ყველაფერი. ჯერ მე გავა. მე გიგო. წავედით. ორი მოედანი. ბოლოს რო ვიყავით აქ ჩამოსვლები, ძალიან ლამაზი ნაზუსხე იყო. აი აქ და აი ხეს. ეს არის უუგემრიელესი ადგილი, სრული ამ სტილს მისმოვებით, იმიტომ რომ ყველაზე კარგი ნაყინები, ჟელიბონები და ტკბილობა იყიდება და უკეთ დაგანახოთ რა სილამაზეა. ანუ გარდა იმისა, რომ ძალიან გემრიელია ყველაფერი, არის ულამაზესი, ალბათ ამეთანხმებით.
და რამდენჯერაც აქ ჩამოვდივართ, ყოველთვის შევდივართ ხოლმე ნაყინის საჭმელად ჩვენს ჰანსში, ეხლა რაც გაჩვენეთ. ჰანს ჰენსელი და გრეტელი. ჰენსელში და გრეტელში. უცაღა დავასახელია. ფილმი. ხო, არ ვიცი, მოდი. ქართული ესტრადა. ყოველთვის ჰენსელში და გრეტელში. ჩავთ და ეხლა დღეს მივეცით შანსი, ამას რა ქვია? ჯელტო ფაბიოში შემოვედით და მინდა ვთქვა, რომ კარგად გამოიყურება აქ, მაგრამ ისეთი გემრიელი ნაყინი არის, როგორც ჰენსელში და გრეტელში. სამაგიეროდ ამ ადგილს თუ არა ნაყინი, აქვს ულამაზესი ინტერიერი. აი მართლა ულამაზესია. აი ესეთი სიგემრიელია და გამორიცხულია რომ არ დამეწ. If you're on the water, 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 beware. If you're on the water, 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 take care. ნახე საყვარელი მაღაზია. ახლა უკვე განახებთ ულამაზეს ადგილს. ულამაზესი ხედით. ტარამ. ერთ-ერთი ყველაზე ძველი პორტის ნაბარეთ. ნახეთ რა სილამაზეა. იქ არის სტეიქ ჰაუსი. ძალიან ლამაზი ხედები იქნება იქიდან. ეს კი არის ლიმასოლის ერთ-ერთი სანახაობრივი ადგილი და ნამდვილად არ უნდა გამოტოვოთ. ცოტა საშიში არის აქ გადასვლა, მით უმეტეს ტელეფონით, ამიტომ ახლა გავთიშოვ და დავტკბები ხედით. ხეთ რა ხელოსა. ხეჭაებია და რა ხელასი ურცია მეშინია. When you climb that tree, they should have never left you alone. დაწერეთ კომენტარებში ისი ჩონჩი. მე ან პატარა დინოზავრის ან ზღვის ცხენის ეგორი ვარიანტია. ან უბრალოდ რაღაცა მაისური გდია. სულ ეს იყო მეგობრებო ჩვენი ლიმასოლის ტურით. ძალიან დიდი მადლობა თუ გვიყურეთ. ვფიქრობ რომ ამოვწურეთ ეს ქალაქი და შემდეგი ქალაქი რა იქნება, ამას უკვე ნახავთ შემდეგ ვიდეოში. და აი აქ რო გამოვიდა ან თუ შეიძლება subscribe. სად? აი აქ. Just like sound. აი აქ. უმშვენიერესი Sure. ხედით გემს. Water, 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 beware. If you're on the water,